Moge salmebit, batono deputatebo, kolegebo, დღეს არის 27 ივნისი, ვიგარეშე შეხვდომა გვაქვს. დღეს აგვაქვს 8 საკითხი განსახილველი. პირველი საკითხი გახლავთ მანეულის მუნიციპალიტეტის მერის ეკონომიკური განვითარებისა და მუნიციპალური ქონების მართვის სამსახურის უფროსის 2019 წლის 21 მაისის ნომერი 2691-03 მოხსენებითი ბარათის განხილვის შესახებ. ბატონი ნოდარ თვარელიძე მოგახსენებს. მუნიციპალიტეტის ქონების მართვის სამსახურის უფროსის 2019 წლის 21 მაისის 2691-03 მოხსენებითი ბარათით, რომელსაც ითხოვენ 2019 წლის 30 აპრილის ნომერ 115 ხელშეკრულების საფუძველზე მარნეულის მუნიციპალიტეტის მიერ 99780 ლარად შესყიდული 112 ერთეული ნაგვის პლასტმასის კონტეინერები. კომისიამ იმჟელა ქონების მართვის და ბუნებრივი რესურსების და მიზანსაზრდელად მიიჩნია, რომ სარგებლობის უფლებით თხოვების ფორმით გადაეცეს მარნეულის მუნიციპალიტეტის დაფუძნებულ არასამეწარმეო არაკომერციულ პირს სუფთა მარნეულს. ნაგვის კონტეინერი, ურნა და გადაეცემა სუფთა მარნეულს, ხო? კი, როგორც იცით, დასუფთავება ჩვენი პრიორიტეტია. გვინდა, რომ ჩვენს მიერ დაფუძნებული სამსახური ამართლებდეს თავის სახელს და მგონი, რომ ამართლებს სუფთა მარნეული. პერიოდულად, რა თქმა უნდა, ვახდენთ შესყიდვას ამ ურნებისას. ამ შემთხვევაში პრაქტიკა მაჩვენა, რომ მეტალის ურნები უფრო ხარისხიანია და გამომდგარი. ტენდერის საფუძველზე შევისყიდეთ ეს ურნები და უკვე განაწილებულიც არის საჭირო და აუცილებელ ლოკაციებზე და ტერიტორიებზე. გადაცემა არის აუცილებელი იურიდიული ფორმა, რომელიც საფუძველზე შემდეგ უკვე სამსახურს უფლება ექნება ექსპლუატაციის ხარჯიც გაიღოს და შესაბამისად მაქსიმალურად უზრუნველყოს რაიონში დასუფთავების ღონისძიების ორგანიზება. კი ბატონო, დიახ, გისმენთ. ქალაქ მაგრამ შეედგომა თუ სოფლებში? სოფლებში არის ასევე გარკვეული ნაწილი, გადანაწილი და ნაწილი ასევე სოფლებში, რომელიც შესაკეთებელი არის, სამსახურის შეაკეთებს და ასევე საჭირო ლოკაციებზე გადაანაწილებს. ეს, ბატონო, რომან არის პროცესი. თქვენ იცით, რომ ეს 112 არ არის საკმარისი და ასევე კიდე გვაქვს დაგეგმილი ურნების შეძენა და პერიოდულად მოხდენთ განახლებას, ისე ახლის შეძენა. გასაგებია, კითხვები გვაქვს? არა, კარგი, თქვენის ხაზე დავაყენოთ საკითხი. გთხოვთ, ვინ არის თანახმა? წინააღმდეგი? მადლობა. გადავიდეთ შენე საკითხზე. მეორე საკითხი და მესამე საკითხი ფაქტურად იდენტური გახლავთ. ეს არის, ეხება მანეულის შეფესე სოფწყალს და ბატონი ნოდარი მოგახსენებს დაწვლილებით. 2015-2016 წლებში დამიაგე ორახის ადმინისტრაციული ერთეული სოფელ ახლო ლალოში განხორციელებული სასმელი წყლის ხაზოვანი ნაგებობა, რომლის ქონების ღირებულება შეადგენს 131 და 175 ლარს და უძრავი ქონების საჯარო რეისტრის სარგებლო სარეგისტრაციო სამსახურის რეგისტრირებულია. ესეც კომისია ქონების მართვის და ბუნებრივი რესურსების კომისიამ იმჯელა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ უზურპატორის ფორმით პირდაპირ განკარგვის წესი სარგებლობაში გადაეცეს მარნეულის ასპროტეტიეციის მქონე საწარმოს მარნეულ სოფწყალს. და იგივე გაზრდილია 2015-2016 მარნეულის მუნიციპალიტეტის მიწერეთის ადმინისტრაციული ერთეული სოფელ დიდ და პატარა ბეგლიარში აშენებული და რეაბილიტირებული წყალმომარაგების შიდა ქსელი დარეგისტრირდეს მარნეულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში და შემდეგ გადაეცეს ასევე 100%-იან წელიწად მქონე საწარმოს მარნეულის სოფწყალს. თითქმის ყველა საგრებულოს ხდომაზე გამოგვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ გვინდა საერთო ჯამში, რაც არის ეს ხაზოვანი ნაგებობები და სოფწყალისთვის არ არის გადაცემული, რომ ეს იურიდიული ფორმაც მოვაწესრიგოთ და ფაქტიურად ჩვენ უკვე ბევრი აღარ დაგვრჩა და გავდივართ ბოლოში, გასულებივართ, რომ ყველაფერი, ანუ იურიდიული კუთხითაც მოგვარებულია. ბატონო, შეკითხვები გვაქვს?
სარგე. ხო, ვინ არის თანახმარ? წინააღმდეგი? ამბობთ. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. საკითხი ახლა მეოთხე საკითხი. აქ ეხება სპორტსმენებს და მსვენებს. იცით რომ ჩვენი სპორტსკოლის წარმომადგენლები შედეგებს მიაღწიეს, გახდნენ ჩემპიონები, ვიცე-ჩემპიონები და დაწყებით ბატონი გესო მოგახსენებს. მერის ჯანდაცვის, სოციალური უზრუნველყოფის, კულტურისა და სპორტის სამსახურის მოვალეობის შემსრულებლის 2019 წლის 20 იანვრის მოხსენებითი ბარათი, რომლითაც ითხოვენ სპორტული მიღწევებისათვის თვითმართველობის მხრიდან წამახალისებული ფულადი ჯილდოების გადაცემას სპორტსმენებზე და მათ მწვრთნელებზე. კომისიამ იმშილა და მიზანშეწონილად მიგვაჩნია სპორტული მიღწევებისათვის თვითმართველობის მხრიდან წამახალისებული ფულადი ჯილდოები გადაეცეს შემდეგ სპორტსმენებს და მათ მწვრთნელებს. კოტე კაპანაძეს, რომელმაც 2019 წლის საქართველოს ჩემპიონატზე ძიუდოში ჩემპიონის ტიტული მოიპოვა და ემზადება ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატის ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიური ფესტივალზე მონაწილეობის მისაღებად. ასევე მწვრთნელი ზვიად ბეჟანიშვილი. თამაზ ბოჭოიძე, რომელიც 2019 წლის საქართველოს ჩემპიონატზე მკლავჭიში და ასევე ევროპის ჩემპიონატზე მკლავჭიში ვიცე-ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ემზადება მსოფლიო ჩემპიონატისთვის. მწვრთნელი შერმადინ ბოჭოიძე. ლუკა კაპანაძე, რომელმაც 2019 წლის საქართველოს ჩემპიონატზე ძიუდოში ჩემპიონის ტიტული მოიპოვა და ემზადება ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატზე მონაწილეობის მისაღებად. მწვრთნელი დემურ ჯორჯულიანი. სალომე ხარშილაძე, რომელმაც 2019 წელს საქართველოს თასის გათამაშების პირველ ეტაპზე ახალგაზრდებს შორის მესამე საპრიზო ადგილი მოიპოვა. მწვრთნელი გიორგი მშვილდოსნობაში, გიორგი გორდეზიანი, მწვრთნელი. გიორგი გუჯეჯიანი, რომელმაც 2019 წელს საერთაშორისო სარეიტინგო ბრძოლაში გამარჯვება მოიპოვა. მწვრთნელი ზურაბ მუშკუდიანი. სერგო ნავერიანი, რომელმაც 2019 წელს კავკასიურ პროფესიონალურ კივის ფედერაციის ალიცინზიო ბრძოლაში გამარჯვება მოიპოვა და უაღრესად დიდი ტიტულებია. მწვრთნელი არის ავთანდილ ნავერიანი. ჩვენი რეკომენდაციით მოგმართავთ მერიას სპორტსმენებზე 500 ლარით, მწვრთნელებზე 300 ლარით. საკრებულოს ხარდაჭერა ყოველთვის გვაქვს მსგავს საკითხებში და თქვენი პოზიცია ვიცი და ემთხვევა ჩვენს ხედვას, ამიტომ ჩვენ არ მიგვაჩნია მიზანშეწონილად, რომ ყველა საკრებულოს ხდომაზე გამოვიტანოთ ინდივიდუალურად სახელობით და ეს არც არის სამუშაო პროცესში კომფორტული, ამიტომ წესზე ვმუშაობთ, დავაანონსებ და გეტყვით, რომელიც თქვენთან იქნება განხილული, შეჯერებული და შემდეგ საკრებულოს მიერ დამტკიცებული წესის საფუძველზე მოხდება დაჯილდოება როგორც სპორტსმენების, ისე კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანებს. ჩვენს საქმის კუშია თანასთან დაკავშირებით აჯობებს ისე, რომ ყველა საკრებულოს თემაზე არ მოგიწევს თითოეულ სპორტსმენზე მსჯელობა მივიღოთ წესი და სამსახური თვითონ გადაწყვიტავს ის როგორ დააჯილდოებს და რა შედეგების მიხედვით, რა თქმა უნდა. კარგით, მეგონი საწინააღმდეგო არავის არ აქვს პირიქით. სასიხარულა ის, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები ჯერ ბავშვები არიან, ახალგაზრდები არიან, მომავალი წინაღ და ფიქრობთ, რომ უკეთეს შედეგებს დადებენ და ეს იქნება ჩვენი მუნიციპალიტეტის და ჩვენი ქვეყნის სასახელო წარმომადგენლის შვილები იქნებიან და რა თქმა უნდა ჩვენ ხელმა შევუწყოთ ყველანაირად ამ მიმართულებას. კარგით, დავაყენოთ კენჭისყრაზე საკითხი, ვთხოვთ ვინ არის თანახმარ? წინააღმდეგი? მადლობა. ასევე მეხუთე საკითხი გახლავთ, რამოდენიმე დღეს უკან ჩვენთან ჩატარდა ესეთი ღონისძიება სახელწოდებით სხვა საქართველოს ადარის, სადაც ასევე ჩვენ მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლობა შაბან მამედოვმა გაიმარჯვა. ესე ბატონო ბესო. ხო, მუნიციპალიტეტის აღსარზელია მომზერალია შაბან მამედოვი, უსინათლო ბავში. ჩვენ ადრეს გამიწერია მაგ ახალგაზრდისთვის გარკვეული დახმარება ჩვენს როგორც კომისიამ ვიმშილეთ და 1000 ლარით რეკომენდაციით მოგმართავთ, რომ იმსახურებს ნამდვილად. ასე ვიმსახურებს.
შემდეგი საკითხი, მე საკითხი ახლად მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების სივრცითი მოწყობის არქიტექტურისა და მშენებლობის სამსახურის უფროსის 2019 წლის 20 ივნისის ნომერი 3617-03 მოხსენებითი ბარათის განხილვის შესახებ. ბატონი გივი გიორგაძე მოგახსენებს. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის 2019 წლის 20 ივნისის ნომერი 03-69 წერილით შემოსულია მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების სივრცითი მოწყობის არქიტექტურისა და მშენებლობის სამსახურის უფროსის 2019 წლის 20 ივნისის ნომერი 2617 მოხსენებითი ბარათი, რომელთაც ითხოვენ მოწონებული იქნეს ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ხელშემწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელი სარეაბილიტაციო დამია გეორახის, წერაფის, ხოჯორნის, წერეთლის და კაპანახის ამბულატორიული შენობები. ჩვენ გვაქვს აქ ჩამონათვალი ნუსხა შენობების. დამია გეორახში გამოყოფილი არის რეგიონალური ფონდიდან 24,516 ლარი, წერაქვის ამბულატორიის რეაბილიტაცია 16,387 ლარი, ხოჯორნის ამბულატორიის რეაბილიტაცია 21,753 ლარი, წერეთლის საექიმო ამბულატორია 31,208 ლარი, კაპანახჩის საექიმო ამბულატორია 27,962 ლარი. ეს არის დამია გეორახი, წერაქვი, ხოჯორნის, წერეთლისა და კაპანახჩის ამბულატორიებს. მოწონებაზეა პროექტები, პროექტები მიღებულია, პროექტის ღირებულება არის 121,907 ლარი, გამოყოფილი თანხა არის 120,000 ლარი. ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან კარგი მიმართულებით მიდივართ. წინასაგებრო ჩვენ სასწრაფოების თემა განვიხილეთ, ეხლა ამბულატორიებს ეხება. ეს ხელშეუწყობს იქ ადგილზე მოხდეს საჭიროების შემთხვევაში მოსახლეობის პირველად დახმარება და ძალიან კარგია. რაც თავარია ბატონო, მინა ჩვენ ვადებში მივყვებით და ეხლა მალე გამოცხადდება ტენდერი უკვე სამუშაოებზე და ვფიქრობთ, რომ დროულად მიიღებს მოსახლეობა ამ სიკეთეს და ამ სერვისს. ბატონო, დავაყენოთ კესის ხელს საკითხი, თქვით მინა ეს თანახმა. წინააღმდეგი. მადლობთ, რაც ყოლა მიღებულია. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მეშვიდე საკითხი, გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის 2019 წლის 20 ივნისის ნომერი 03-6610 წელს განხილვის შესახებ. ბატონი რომანი მოგახსენებს. ძეგლი მერის საფინანსო საბჭოს სამსახურის შესაძლებლად გაყოფილებაში არსებული შრომითი ხელშეკრულების დასაქმებული პირის ვაკანტური პოზიცია გათვალისწინებული იქნეს ადმინისტრაციული სამსახურის საქმის წარმოებისა და მოქალაქეთა მოსახულების განყოფილებაში. ესე იგი, მერის ეს ვაკანტური ადგილი დარჩა და საჭირო ახლა ამ ვაკანტური ადგილის გაატანა, როგორც მოგახსენეთ, სხვა პოზიციაზე. და მინა აქვე აღნიშნო, რომ ამ გადატანით არ იცვლება, ესე იგი, რაოდენობა დასაქმებული, ხელშეკრულების დასაქმებული პირთა რაოდენობა არ იცვლება და არც სახმას გამოკვეთეს, რომ ბიუჯეტში არაფერს არ იცვლება, არ მოხდება ამ მიმართულებით, უბრალოდ ერთი პოზიციიდან გადაეცალებიან ორი პოზიციაში. მერე საკითხი ეხება გენდერულ თემას. ქალბატონი იაბრძანდება და მოგახსენებს დაცულების. შედის ცვლილება მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გენდერული თანასწორობის საბჭოს შექმნასა და საბჭოს დებულების დამტკიცების შესახებ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2018 წლის 7 აგვისტოს ნომერ 54 განკარგულებაში მტკიცდება მარნეულის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭოს ახალი შემადგენლობა. შემიძლია სიათ წაგეკითხოთ თუ საჭიროა. ანუ ძველ წევრებს დაემატრენ ახლები, ვიყავით 14 წევრი და გავხდით 24-ნი. საბჭოს თავმჯდომარე, რა თქმა უნდა, ისე უნდა იყოს ბატონი ამირან გიორგაძე. მოადგილე არის მამუკან ავერიანი, მდივანი იაეს სეპუა, წევრები რომან ტაბატაძე, რიჩარდ გიგანი, ნადირ გულიევი, ორხან ნაბიევი, ზურაბ ფანგანი, ბესო გუჯეჯიანი, ნიკოლოზ გოგოჭური, ვანო ბურნაძე, კოტე ბოჭოიძე, მარიამ ირიაული, შორენა ურუმაშვილი, როენა ახობაძე, თამუნა ჩაჩანიძე, ზაურ დარგალი, ლარისა გელაშვილი, ხო ანუ აქ ახლებიც არიან და ძველებიც, ლიკა აფრასიძე, რიმა ოთარაშვილი,
Agil Amirjanovi, Ekaterine Eradze, Marneulis Televiziidan, Olga Endeladze, Demokrat Kalta Sazogadoeba, Sabina Talibova, Arasamtarobo Organizatsiam Tret. Ეს არის სულ შემადგენლობა, ვინც სურვილი გამოთქვა, ისინი არიან დღესდღეობით ჩვენი ახალი წევრები. წევრად ყოფნა, ეს არის რა თქმა უნდა სურვილისამებ, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ წევრი იყო, თუ ისმე საქმე სურვილი ითანამშრომლოს, არ არის პრობლემა. დიდი სიამოვნებით მზადავართ, კი ბატონო, ამისათვის, თუ ისმე სურვილი ექნება, რა თქმა უნდა. კარგი, დღევანდელი შთობა ამით დასრულებულა, დიდი მადლობა, მომა შეხვდებით.